მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ. Და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი, პირველი კლასიკური ტარო, რომელიც გამოსულა საერთოდ. Ყველა დანარჩენი ტაროები არის აგებული აი ამ ტაროზე, ტარო რაიდერ ვეითის სიმბოლიკაზე. Მე ძალიან მიყვარს ეს ტარო, არის შეუდარებელი, ლამაზი, ინფორმატიული. Darchit videos bolomde miqurat misminet, sheliba tkvenze rezonirdes es informatsia, sheliba tkventvis iqos es informatsia da razeb saubrobt. Saubrobt konkretul pirovnebaze, mis sitqvebze, mis ganqobaze dghevandel dghes. An sheliba dghevandeli dghis gadasakhedidan, rogor khedavs am pirovnebas tkventan mimartebashi, raqs golshi, ras fikrobs, misi ganzrakhva, kho, nakhotaba. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები და რომ არ გამოგჩეთ, აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. ჩაფიქრებული პიროვნება, მისი დღევანდელი განწყობა თქვენს მიმართ, რასაც ფიქრობს, რისი თქმას სურს თქვენთვის, რაც უნდა იცოდეთ. Მისი განწყობა, მისი ფარული ფიქრები. Vă vnachot, როგორ ხედავთ თქვენ. Am ურთიერთობა, როგორ ხედავს, რა ურთიერთობა ეს. Ეს ადამიანი ამოდის კვერთხებში. Კვერთხი ტაროში არის ცეცხლის ნიშანი, ცეცხლის ელემენტი. Ეს ასოცირდება სურვილთან, ენერგიებთან. Მიზანსწრაფვასთან, მიზნების მიღწევასთან, გეგმების მიღწევასთან. Კიდევ ერთი კვერთხების ხელმწიფე ამოვიდა, კვერთხების მეფე. Აქაც ნახეთ. Ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში არის მოკლედ ლიდერი. Წამყვანი ამ ურთიერთობის ცენტრში დგას. Თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ადამიანი, შეიძლება ითქვას, რომ მისი მისი ყურადღების ცენტრში იმყოფებით. Ეს არის ქარიზმატული პიროვნება, ეს არის მიზანდასახული ადამიანი და წარმატებული ადამიანი, შემდგარი მამაკაცი, შემდგარი პიროვნება. Მითხა გითხრათ, რომ თქვენ გიჭირთ ამ პიროვნებისგან გასვლა. Თუნდაც აი ეს იყოს დასრულებული ეს ურთიერთობა, ან დაპაუზებული, ხო? Და ფიქრობდეთ, რომ მოდი გავალ რა, აი გავალ, აღარ მინდა უკვე ამ ურთიერთობაში ყოფნა, მაგრამ თქვენ ვერ აღწევთ თავს, რატომ იცით? Ძალიან მაცდურია. Ძალიან მაცდური, ძალიან მომხიბლავი და რაღაც აქვს მას, აი ესეთი მიმზიდველი, რაღაცა მაგიური ნიშნები, ნახეთ, მაგიური ნიშნები აქვს აქ, სიმბოლიკა ესეთი სალამანდრა არის. Ეს არის, როგორ გითხრათ, დასრულებული ადამიანი, კარგად გამოცდილი ადამიანი, კარგად გამოცდილი. Და მან იცის ადამიანებთან ესეთი ურთიერთობა, განსაკუთრებით ქალების ხასიათი და ქალებთან დამოკიდებულება. Და ნუ მისთვის არ არსებობს ქალი, რომ აი დაადგას თვალი და მასთან არ გამოუვიდეს ურთიერთობა. Არ არსებობს ასეთი რამე. Იმიტომ რომ ეს მამაკაცი ფლობს რაღაც ნიჩს, განსაკუთრებულ ნიჩს, რომ მოხიბლოს ქალი. Სხვათაშორის ამ პიროვნებასთან, ასეთ მამაკაცთან ურთიერთობა არის ძალიან სასიამოვნო, ძალიან ბედნიერად იგრძნობთ მასთან თავს. Თქვენ არ მოგაკლდებათ საჩუქრები, არ მოგაკლდებათ გართობა, ქალაქგარეთ სეირნობა, პატივისცემა და ასე შემდეგ. Მაგრამ ამ მამაკაცს აქვს ერთი მინუსი, ნუ ერთი. Ერთ-ერთი თაგანი, მინუს თაგანი, ასე ვთქვათ. Ეს მინუსი არის ის, რომ თქვენ ყოველთვის ფორმაში უნდა იყოთ, ფორმაში, ყოველთვის მოწესრიგებული, იმიტომ რომ საკმარისია რამე დაინახოს ნეგატიური, რომ ისიერად შეუძლია ზურგი შეგაქციოთ და სხვაზე გადაერთოს. Თუ არსებობს იმ მომენტში ის სხვაც თქვენ ცხოვრებაში. Მოდით ნახოთ ამ პიროვნებას, რისი თქმას სურს დღეს თქვენთვის. Რისი თქმა სურს დღეს თქვენთვის. Ამ ადამიანს რაღაცის თქმა სურს თქვენთვის. მაგრამ რატო ჩანს ესეთ სტაგნაციურ მდგომარეობაში? Თითქოს დასუსტებულია.
დასუსტებულია თქვენთან მიმართებაში, რაღაცის თხოვნა, რაღაცა აქვს სათხოვნელი თქვენთან. Ვერ გრძნობს თავს კარგად. Ის მზად არის. Zat არის რომ კიდევ რაღაცნაირად გაამრავალფერონ, განაახლოს ეს ურთიერთობა, რაღაცა მუხტები შემატოს ამ ურთიერთობას. Აბა ვნახოთ თქვენ რა ადგილი გიჭირავთ მის გულში. Თქვენ რა ადგილი გიჭირავთ მის გულში. Თქვენ თითქოს მას თავის თავზე აქვს აღებული თქვენი მზრუნველობა. Თქვენი მზრუნველობა რომ რაღაცნაირად პასუხისგებლობა თუ მზრუნველობა, აი რაღაცნაირად უნდა რომ უნდა კი არა და პასუხისგებლობა აქვს აღებული რომ გაგიყვანოთ რაღაცა სამშვიდობო მხარეს, დაგიცვათ, დაგიფაროთ. Აბა ვნახოთ ერთი მისი ფარული გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი ფარული გრძნობები თქვენს მიმართ. Ფორტუნა მოვიდა აქ რასთან დაკავშირებით, აბა ვნახოთ ერთი ფორტუნა. Fortuna. Am pironebasan dakavshirebit amodis fortuna, nakhet. Amodis am pironebasan dakavshirebit, es ari pironeba, romelits sul gakvirdebat. Sheleba svastan gaiaro, svastan gaertos, magram tkven khart sul mis kuratgebis tsentrshi. Es ari tsarmatebuli pironeba, mas shansi aks, rom iqos qol shemtkhovashi upro meti da meti tsarmatebuli. Აქ ჩანს ენერგია, რაღაცა წითელი ფერი არის საერთოდ დაკავშირებული პირველ ენერგეტიკულ არხთან, ეს არის მულათხარა, ეს არის სექსუალობის არხი, ენერგეტიკული არხი და აგრეთვე ცხოვრებაში თავის გატანის ენერგეტიკული არხი. Ადამიანი, რომელსაც შეუძლია რომ თავი გაიტანოს, ნუ სხვადასხვა საშუალებებით, ეს არის ნიჭი, გონიერება, დიპლომატია და ასე შემდეგ. Ეს პიროვნება ჩანს ასეთნაირად. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი, თქვენთვის რამდენად აუცილებელია ამ პიროვნებასთან ცხოვრება. Ეს პიროვნება, ნახეთ, ნახეთ. Რა თქვენთვის თითქოს ეს ურთიერთობა მოიაზრება უკვე წარსულში. Რატო? წარსულში მოიაზრება და ფიქრობთ აი როგორც წარსულზე. ლამაზი ფიქრებით. Ნახოთ, აბა შევხედოთ. Მისი დაბრუნება თქვენ ცხოვრებაში. Მისი დაბრუნება თქვენ ცხოვრებაში. Მისი ფიქრები ნახეთ. Მისი ფიქრები რომ ეს ურთიერთობა უკვე დასრულდა და არაფერი არ ეშველება და ასე შემდეგ. Ნახოთ აბა. თქვენ ცალკე აღებული და ისიც კიდე ცალკე აღებული ფიქრობთ რომ ამ ურთიერთობას არაფერი არ ეშველება? Აბა ნახოთ, რა ეშველება ამ ურთიერთობას? Რა გამოსავალი არსებობს? Რა გამოსავალი არსებობს, რომ აღდგეს ეს ურთიერთობა? Და აღდგება კიდევაც. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. Კიდევ დავსვათ შეკითხვა? Კარგით, მოდით დავსვათ ასეთი შეკითხვა. თქვენზე. თქვენ როგორ იქნებით მასთან ერთად? როგორ იგრძნობთ თავს მასთან ერთად? Რომ ნახოთ. როგორ იგრძნობთ თავს მის გვერდით? თქვენ ჩანხართ როგორც მონეტების დედოფალი. Business woman-ი, რომელიც არ დაკავებული თავისი საქმით, თავისი ფინანსური რაღაცა საქმე გააჩნია, თავის საქმიანობა. Და გამოსდის ძალიან კარგად ეს საქმიანობა. Ეს არის ოჯახის ქალი, რომელიც გამოიმუშავებს ფინანსებს და როგორი ქალია, იცით? Აი ძალიან წესრიგიანი, რომ სახლში უნდა რომ ყველაფერი წესრიგში ქონდეს და მოწესრიგებული. Პირადი, ახლა მის ცხოვრებაში რა თქმა უნდა ყველა ქალს სურს რომ პირადი ქონდეს, პირადული ცხოვრება აწყობილი. Მაგრამ ამ ქალისთვის უფრო პრიორიტეტული არის მატერიალური საკითხები. მატერიალური. Და პირადიც თუ იქნება, ამაზე უარს არ იტყვის. თუმცა კიდევ ვიმეორებ, რომ პირადი არის მისთვის მეორე ხარისხოვანი. Აბა ვნახოთ თქვენი პარტნიორი, რომელიც მომავალში შემოვა თქვენს ცხოვრებაში. Როგორ ხედავს ამ ადამიანს?
am adamians xedav shvidianis kvertxebtan ertat ez aris pirovneba romelits ibrzvisitsit romelits ari mebrzoli pirovneba su ragatsats ibrzvis sul ukmaqopiloa su ragatsa iseti gagizianebuli ebrzvis da ebrzvis ragatsa problemebs ebrzvis adamianebs da ibrzvis ragatsistvis aba vnakhot erti misi survili Misi survili, იყოს შეყვარებული, იყოს სიყვარულში. Და misi survili არის რომ აღდგეს misi romantiuli ურთიერთობა. Იმიტომ რომ ენატრება ამ ადამიანს ნამდვილი საზეყვარულო ურთიერთობა. Ეს არ არის ისეთი პიროვნება რომ აი ნებისმიერ ქალთან წავიდეს, ნუ რაღაც ერთჯერადი ურთიერთობისთვის არ არის მასეთი. Ეს ადამიანი ითხოვს სიყვარულს. Ეს მამაკაცი არის ინტელექტუალურად განვითარებული. Da, mistvis, mișnolovani, ai aseti ve urtiertoba, intelectualuri. Azrebis gatsula, gamutsula, sau brebi unda șeetlos kaltan, tavisi doni sunda i hoses kalbatoni, da, se șemdec. Nahota bat kwen ramdei nathart misi toli, da, misi sori. Kibatono. Kwen tan zalienk argat ikznops taus, da, amitomats enatrebit. Amitomats enatrebit da vnakhot ra iqo mizezi ai am tkveni urtiertobis dapauzebis ra iqo am tkveni urtiertobis dapauzebis mizezi vnakhot aba am adamianis ubralot droebiti gatsieba იცით რა არის მამაკაცისთვის საჭიროა დასვენება. Არა მარტო მამაკაცისთვის, ქალისთვისაც. Ცოტა აი თვალის გარიდება, გასვლა, გამოსვლა, ცოტა ხან საცალკე ყოფნა. Ეს არის აუცილებელი თერაპია ურთიერთობისთვის. Რომ შემდეგ ადამიანებმა ისე ვიგრძნონ ლტოლვა, მონატრება. Ვნახოთ შემდეგ რა იყო მიზეზი თქვენი დროებითი დაშორების. Აქ ჩანს რაღაცა ისეთი სიტუაცია, ნახეთ, აი სწორედ ეს არის. თქვენი უკვე ფიქრები, თქვენი ეჭვები, რომ რატომ ხდება ასე? Აი ამიტომ, რომ რაღაცა მობეს და დაიღალეთ თქვენ ამ ურთიერთობით, მე ვსაუბრობ წარსულზე. წარსულზე ვსაუბრობ, როცა ადამიანები იღლებიან ურთიერთობებით და ამჯობინებენ, რომ ცოტახანს გაჩორდნენ ერთმანეთს. Აი სწორედ აი, ნახეთ. აქ ამოვიდა დემონი, ეს არის ენერგიები, რომლებმაც დაინახეს რა, რომ თქვენ შორის დასუსტდა სიყვარული და ნათელი გრძნობები, გაბატონდა აი ეს. გაბატონდა ეს და გაბუწდა ურთიერთობაც. ბუნებრივია. Მაგრამ დარჩა, რა თქმა უნდა, გავიდა დრო. Am văzut ერთი თვე, ორი თვე, თუ რამდენიც და გაჩნდა მონატრებაც. Აი ეს არის ზუსტად, გაჩნდა მონატრება, გაჩნდა მუხტი. Და ვნახოთ აბა თქვენი მონატრება და მისი მონატრება. Აქ ჩანს რვიანის მონეტები. Კი ბატონო, ეს ადამიანი მუშაობს, მაგრამ თან ახსენდებით თქვენ და მონატრება ოთხიანის კვერთხები. Აი აქ ჩანს ეს სიტუაცია. Ორი ადამიანის ზეიმი და თქვენთან ერთად კიდევ თქვენი ახლობლები ზეიმობენ ოთხიანის კვერთხებია მიზნების მიღწევა. Მიზნების მიღწევა და ეს არის სტაბილურ ბედნიერებაში ყოფნა. Სამყაროს ხელშეწყობაც არის სხვათა შორის რომ თქვენი ერთად ყოფნა იყოს და იყოს. Თუმცა არის რაღაც ესეთი წყალქვეშა დინებები თუ იყო, თუ შეიძლება მომავალშიც იყოს რომ რაღაცა რყევები რა, რყევები გზნობებში და ურთიერთობაში, მაგრამ მაინც სამყაროს სურს რომ თქვენ იყოთ ერთად. Აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის და ვისაუბრეთ ისევ და ისევ პირად ურთიერთობაზე, ისევ და ისევ კონკრეტულ პიროვნებაზე, თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. Მისი სიტყვები დღეს, თუ დღეს არა, მაშინ უახლოვეს პერიოდში. Მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მისი ფიქრები, მისი ჩანაფიქრი, მისი სურვილი ამ ურთიერთობის აღდგენის და თქვენთან ურთიერთობის გაგრძელების და მოკლედ აი ამ ყველაფერზე ვისაუბრეთ, მე ვფიქრობ რომ ამოვწურე ეს თემა. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ტარო რაიდერ ვეითი და აი თქვენ
თქვენ ჩანხართ თქვენი სერიოზულობით. Აგრეთვე ეს მამაკაცი ჩანს თასების მეფე, მონეტების დედოფალი, ეს ხართ თქვენ, თასების მეფე და მონეტების დედოფალი, ბიზნესვუმენი და მგზნობიარე მამაკაცი, შეყვარებული მამაკაცი. Დიდი წარმატება და თქვენი ერთად ყოფნა. Აი ესეთი პროგრამა შედგა. Შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ ეს ინფორმაცია, ვიზედაც, ნუ ვისაც მიესადაგა, ვის ხორებასაც მიესადაგა ეს ინფორმაცია, თავიდან ბოლომდე. Ну, მას შეუძლია დაასკრინოს ეს ინფორმაცია. Ეს პროგრამა უფრო სწორად რომ უფრო დაჩქარდეს სიტუაცია, დაჩქარდეს ეს პროცესები, შერიგების და ну, ერთმანეთთან დაბრუნების პროცესი. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ დააწკაპეთ მოწონებაზე, თითოეული თქვენი მოწონება პირველ რიგში თქვენთვის არის მისაღები და აუცილებელი, როცა პროგრამა Oțo programa gachvenebt, rom am programam imushavos. Es madlireba utsilebeli tarostvis, chemtvis rogorc samotivatsio da taros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Rat shekheba personalura taros kartis gashlis surlotatvis, shegaxsenebt chems telefonis nomers 599777343. Vimeoreb 599777343. Damireket, damimesijet. Დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენივე ჩართულობით WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ მომწეროთ დამირეკოთ. დავთქვათ დრო, საათი და online-ში ვიდეოზე არით გავშალოთ თქვენთვის ტარო. Უშუალოდ თქვენ თვითონ შეგიძლიათ დაუსვათ ტაროს შეკითხვები. Და მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. Გაჩვენებთ ესე პირდაპირ ეკრანზე. Თითოეულ არგანს გაგიშიფრავთ რა რას ნიშნავს და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით უკვე გაფრთხილებული და მიღებული გექნებათ იმ შეკითხვაზე ინფორმაცია, რაც გაინტერესებთ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.